ეს თოლიანი უსია. მეკების წამყვანი ანა ბერია. ქალაქ ოპულეთში საერთაშორისო კონკურს ფესტივალი ნარინჯისფერი ოპულეთი მიმდინარეობს, სადაც მონაწილეობას იღებს უამრავი ქვეყნიდან ჩამოსული მონაწილეები. ევე თოლიოს ჯგუფი ესტუმრა ოპულეთს. მოდით ნახოთ სიუჟეტი. მოდით ერთად ვნახოთ, როგორ მიმდინარეობს ფესტივალი. მე-16 ფესტივალ კონკურსი ტარდება. თუ ვივარაუდებთ იმას, რომ ერთ წელიწადში ორი ფესტივალი ჩატარდა, დაახლოებით 2004 წლიდან ჩვენ უკვე სცენაზე ვართ და ძალიან ბევრ სტუმარს უმასპინძლეთ ამ ხნის განმავლობაში. როგორც ხედავთ, კონკურსანტები ძალიან ბევრია, თან სხვადასხვა ქვეყნიდან ჩვენ დაახლოებით 15-16 ქვეყანას ველოდებით. მათ შორის არიან კოლექტივები უკრაინიდან, ბელორუსიიდან, ყაზახეთიდან, ბალტიისპირეთის ქვეყნებიდან, მეზობელი ქვეყნებიდან და ებრაელებსაც ველოდებით ისრაელიდან, ამერიკიდან ველოდებით კოლექტივს. მოკლედ, საკმაოდ წარმომადგენლობითია ეს ფესტივალი და ხედავთ, რაც ხდება დღეს აქ. მთავარი რა არის, იცი აქ ჟიურის წევრობა და თქვა ჟურნალისტობა კი არ არის ჩემი როგორც ჟურნალისტის ხედვა. მთავარი არის ის, რომ ღირსეული საქმე კეთდება და ამ ღირსეული საქმის კეთების ფიქსაცია ხდება დღეს წელიწადში ერთხელ ოპულეთში. იქ სადაც ჩამოდის თითქმის მთელი მსოფლიოდან და ყოველ დღეს უახლესი ჩვენი რეგიონებიდან ვოკალისტები ჩამოდიან, ანსამბლები და აჩვენებენ თავიანთ შედეგს. ეს ყველაფერი ხდება ამ ღია დარბაზში, ამ ფიტიატში. ეს კიდე ცალკე დაპირდვა აქ, რომ ას დახურულ სივრცეებში არ ხდება. აი ამას თავისი პლუსია.
ფაქტია, რომ უნიჭიერესი ხალხი გამოდის ამ ფესტივალზე. მოდით გავესაუბროთ ფესტივალის მონაწილეებს და გავიგოთ მათი ემოციები. ჩვენ ძალიან მოგწონს ეს ფესტივალი, რადგანაც აქ მონაწილეობას იღებენ სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული მონაწილეები. ძალიან ბევრი ლამაზი ცეკვანახეთ და ეს ყველაფერი ჩვენთვის ძალიან სასიამოვნოა. ჩვენ უკვე სამჯერ მივიღეთ ამ ფესტივალში მონაწილეობა, ძალიან მოგწონს ეს ფესტივალი, მომავალშიც გეგმავთ რომ მივიღოთ მონაწილეობა, რა თქმა უნდა. ფესტივალი საკმაოდ მაღალი დონისაა, მოწონთ ბავშვებს და რა თქმა უნდა ჩვენც. ჩვენ ვართ წალტუბოდან, ანსამბლ ფოლკლორული ანსამბლი ნადური. ნარინჯისფერი ფესტივალში, ნარინჯისფერი ქობულეთის ფესტივალში მონაწილეობთ უკვე საკმაოდ ალბათ მესამე თუ მეოთხედ გამოვდივართ. წინა გამოსვლებიდან ყოველთვის წავსულ ვართ კარგად დაფასებულად. აგვიღია გრან-პრი, პირველი ადგილი, სავარაუდოდ ალბათ წავიღებთ ერთ-ერთ საპრიზო ადგილს. თუმცა რაც მთავარია, აქედან მიგვაქვს ყოველთვის ძალიან დიდი სიტყვა და სიყვარული და ამისათვის ძალიან დიდი მადლობა ორგანიზატორებს. ცოტა ვღელავთ, მაგრამ კაი ფესტივალია, მოგვეწონა ყველაფერი. ძალიან ლამაზი ფესტივალია, ყველა ძალიან ლამაზად ცეკვავს. ჩვენ ნალჩიკიდან ვართ და ვიმედოვნებთ, რომ მომავალშიც აუცილებლად ვესტუმრებით ამ ფესტივალს. მე ძალიან მომწონს კავკასიური ცეკვები, უკვე მეხუთედ ჩამოვდივართ აქ და სიამოვნებით მოვდივარ ოჯახთან ერთად ამ ფესტივალზე. ძალიან მომწონს ზოგადად ქართველი ხალხი, მათი სტუმართმოყვარეობა, ქართული სამზარეულო, ქართული ღვინო და ასე შემდეგ. ძალიან მოხარული ვარ ქართველი ხალხის სტუმართმოყვარეობით. ქობულეთში ხალხი ძალიან კარგად დაგხვდა, მათ მიგვიღეს როგორც შინაურები, ჩვენ ძალიან მოგწონს ეს ადგილი, ავიღეთ გრან-პრი და ძალიან გვიხარია. ფესტივალი ძალიან მოგვეწონა, ჩვენ ავიღეთ გრან-პრი, ეს არის პირველი გრან-პრი ჩვენთვის, ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ და მე არ ვიცი რა ვთქვა. მე ანუ არ მეგონა რომ ამ ფესტივალში გამიმარჯვებდი, იმიტომ რომ სუბოლო გამოვედით და ძალიან მიხარია და ანუ რამის მოუკვდი ისე. მივესალმები პირველ რიგში ქობულეთის მოსახლეობას, სრულიად საქართველოს. უღრმესი მადლობა ბატონ ჯემალის ასეთი საუკეთესო მაღალი დონის ფესტივალის ჩატარებისათვის, ამდენი საყვარელი ბავშვის გახარებისათვის. აი, რამდენი ნიჭიერი ბავშვია დღეს ამ ღონისძიებაზე. დაულოცავ ყველას გზას. ბედნიერი ყოფილიყოს დღევანდელი დღე, დასაბამი ყოფილიყოს მათი მომავალი წარმატებისთვის. ყველას ვულოცავ, ყველა პატარას და უფრო მეტი და მეტი წინსვლა ქონოდეთ კიდე მომავალში. ძალიან დიდი კმაყოფილება და სიამოვნება მივიღეთ დღეს. მადლობა ყველას. მადლობა ბატონ ჯემალის. ყველას ვულოცავ. ყველას მეცა შესაძლებლობა რომ თავისი ნიჭი გაემსხავნებინათ და მეც ძალიან მოხარული ვარ რომ მივიღე პირველი ადგილი. ძალიან მომეწონა, ძალიან კმაყოფილი ვარ და რავი, პოლონეთის საგზურიც მოვიპოვე. 2020 წელს გამგზავრები და რავი, ესეთი რამ ჩემს ცხოვრებაში არ მომხდარა ჯერჯერობით და ეხლა მომხდა. დღეისათვის ულოცება. სიახლეების შემთხვევაში მოგწერეთ ჩვენს Facebook გვერდზე. კეთილი სურვილებით მომავალ შეხვედრამდე.